ჩუბა. ეს ჩემი ხო? ო მიულერ, აი რამე დამესიზრება მიულერ. ო მე 40 ტოტი არის. ტიპები 300-დან ამბო. ისტორიას დარჩებას ვიძი. ამა ეს ეს. არა, PS4-ზე ლენთი არ არის. იქიდან გამომდინარე, რომ ახალი ძრავი არ არის ძო კონსოლებს. ჯიჯი. ტოტია, ბიჭო. ბრავო. ტოტი გამოგდე. ო, ტოტია, გილოც. Sağır, visi ekaunti. İrvali vepa. Sağır. Uuu, bravo. O bari şok şiye. Atası sağır, sağır. Guga, ho Guga. Guga spake iyi koto visi. Ega, zmao, random zi. Çempiyon. Ya da. Hata, fico. Ego brebo, roambop. Aha. Random zi. Ver gaigeb, sad daagdeb, sadar daagdeb. Ameps ra uqo zma. Dilotsa ragat unda da uqo. Gada, ra kheli ma, bicho. Una moviqra chaudo sad. Million khivarebs ta. O, mafo. Million 800. Rapaki, rapaki. Jumbo re. Mafo. Shiro khonda 4 pat. Sagors. Dilotsa. Ase rom aha sheadarit chveni 300 pakin da gi egreya. იმენა რენდომზე, აი copy paste-ი, აი პროგრამისტი FIFA-ს. გეფიცები ვერ დავიჯერე, მე მეგონა ნომინანტი იყო. მე იჯარა მეგონა. თანოქეთ რო წამოიღო, ბიჭო. არა, მე გამიხსენე და ვიხარე. აა, გადა. მიდი დასწყდას. კიდე back to back. აი ეს უკვე აური იცან. ტოტი შეცვალ, მოლია წერი. და ჩემი აა, იმენა შე აა, نيكოლოს ეგოისტი. თუი თავშო? თავშო? არა, მე იტყვის ვინ დააგდება. ჩა დავწერო ტოტი კაუნტზე. თუ დავტოვე ეგ ხო ჩემი. უი, უი. უძიმიცი? მიდი, მიდი. მიდი, ჰა, მაპე. არა, ხო, არა. გამართლებაზეა ძმა, რაი პირველივე პაკში დავაგდე ძმა, პირველივე პაკში. იქ ხო არა აქვს, მაგამდე არაფერი დაუგდია. ბიჭო, მეგობრებო, რენდომზეა, ხო ხედავთ, ხო? რამდენი გავხსენით არაფერს. ეს ხარ მართლაც საცოდაობა ამიტომ. მაგრამ ძალიან მომწონს. ოჰო, აქ რა ხდება. მაგრამ კარგი კონტენტი აქვს ძალიან. კაი, დავიწყეთ. აა, breaking bad-ი. აუ, არ ვიცი რა, ის ძალიან ისეთი შედარება. სხვადასხვა სტილია ვაფშე. ორივე ძალიან მომწონს, მაგრამ ისე გამიცრუდა იმედი იმის რა ქვია, გოთის ბოლო სეზონში რო რა ვიცი. აი ძალიან ცუდი იყო ბოლო სეზონი. აბა ტოტი გვინდა. ეს აქვს უკვე 77-იანი. ტოტის ვაგდებ. კი. ლასტოფასი სერიალი ნახე კი, თქვი უკვე მგონი დღეს მესამე სერია გამოვიდა. ძალიან მაგარი. თამაშის მუსიკა ჩართული. ერთი თამაშის მუსიკა ჩაირთო. აა
თემო გახსო ვარ საქართველოს თამაშზე ფოტო შეიძლება თქო რო გითხარი. კი, მახსო ხარ და ძალიან გამიხარდა მართლა. აუ, ხმა გამოურთოთ, თუ ჩართული არის მართლა. მოდი, ეხარო მეოთხეზე. აი, სულ გავხსნათ ეხა. ყველაფერი კარგად არის, ხო, გვხსნით? აი. YouTube-ის დაწყება არ გიფიქრია. აუ, მე ძალიან ადრე დავიწყე YouTube-ი. რაღაცები მიდევს. რაც ხვა სტილს ვაკეთებ, მაგრამ აი არ ვიცი ხა სტრიმერობა, არ ვიცი. რა უნდა გავსტრიმო ასე ვარ. ვას ორი ძალიან ფემინისტური თამაშია. Ну, ფემინიზმში ცუდი არაფერი არ არის. Убрать არ მომეწონა სტორი როგორ წაიყვანეს მეტი არა. რა საქმიანობა? უსაქმურია სამწუხაროდ. უნივერსიტეტი ჯერ არაფერი. ჩემი მოთხოვნაა რომ სტრიმერი გახდეო. მადლობა, მადლობა. არ ვიცი, ნახოთ. როდრიგო. ქართულად არ ვიცი სად უნდა უყურო, იმიტომ რომ იქ არ დევს, აჭარანეთზე არ დევს. ესა თუ გაიჩი, მაგრამ. აი ნიკოლოზი მოვიდა ხა დაჩნე. მიდი, მიდი, რა მე დააგდე. გასტრიმი გასტრიმი გასტრიმი. ბა, აბა, ძალიან კარგი ჩატია, ძალიან კარგი ჩატია. პროსტა ჩაც უყვარ. ხო, ხო, მეც მიყვარს ჩატი. თემო სასწავლო ფუჯიპაში. პროსტა რა არის, ხმის თემა ვერ გავიგე, თავი შეისმაის. რატო? აა. ხო, რა. თავიდან არ არის? მუსიკა არის. რა ნახე? არა, იმას ჩართული ეს. ნახე. აა, კი, ჩართული. კარგი იყოს. აა, უჩამოთ რა არის ჩართული. ჩართული. აა, აკეთე ცოტა დაზადე. გინდი გახსენ? ეს ვისია ჩემი? აი, ეს გამოწერის. აბა, რაშვებით როგორ ხართ? ოპა. კეფირი, რატო წაუ დაიღალა გუშინ სტრიმავდა კეფირი და? გათიშულიო. ეი, გათიშული. აუ, აცნო მაპი არის. ეს ის არის? არა, ახალი ჩენები მაქვს ხო? მაგრამ ეგეც არის. ეს ის არის? ანუ ტოტი რო დავაგდე. არა. არა, სხვა არის. ჩემს მაგაზე გაცნობ. აუ, ეს. აუ, ვისაც უხსნი? აა, ვისაც უხსნი სხვა არის, ვაფშე სხვა. არ დაგვიგდე. ბოლო ფიქია, მოდი აბა. არა, უმო. ბოლო ფიქია, მოდი შენც დაესწარი. კი, კი, კი. ეს ბოსტონი ლეიკერსი ავდა რას? ვა, ბოსტონი მოუ. ჩვენს და ჰარლანდი კაი. აშვებით აბა როგორ ხართ? ძალიან დააგვიანე, კი, ის რაღაც 7 საათი. დაახლოებით 1.600-700 პაკი ვცადე, მაგრამ არაფერი არ დააგდო ტოტი ნომინირებული და ასე შემდეგ. გავაწყეთ უფასოდ სერხიო რამოსი, პოგბაც გზაშია, ჩეხი და რავი რა. რა შემეძლო გავაკეთე, რა გავაკეთო რა. იჩალჩენი, ვიჩალჩი, ამაზე ეს იყო მაქსიმუმი, ერთი კომუნიც აღარ მაქვს. დანარჩენი შევეცდები რომ ტრეიდებლი რაც არის გავყიდო და ჩვენი მიზანი არის ერნაინი რა. ასე თუ ისე გუნდი მყავს, აი ეს, რაც არის. და ერნაინი უნდა მოვიყვანო, იმიტომ რომ მაგ მუღამით ვითამაშებ. აი ერნაინი რო ყავს, ესე იგი ძალიან მაგარია და მარტივია ცხოვრება. მოკლედ, უღრმესი მადლობა ყველას, ძალიან მაგრად მიყვარხართ. და ეხა რა ნიკოლოზია რო ბოლოს არ დაგლოცოთ, ჩაგეხუტოთ, გადაგგრძელოთ და წავიდე რა. წავიდე ეგრევე, დაუშვებ, გავყიდი ცოტა რომელიმე სტრიმერს ჩაუჯდები, უყურებ და ასე შემდეგ. ასევე სანამ დაგემშვიდობებით, ერთ კვირაში წამოვა უკვე სტუმრები გახსნიან ჩემ პაკებს, ვიდეო სახით დაიდება. და ესე მიყვებით რა. ასევე სტრიმები იქნება ويكენდ ლიგის, eFootball-ის ვიდეო იქნება, სტრიმის მოულოდნელი სტრიმის იქნება eFootball-ის. ძალიან მაგარია, მე დამევასა. უფასო სკოლობაზე კაი თამაში. კი, მოვდები არა, მაგრამ ნუ მაინც ფესვები პესიდან მაქვს, იმიტომ რომ პესს რო თამაშობდი, FIFA-ს ვაგინებდი. ნუ FIFA კატასტროფა იყო, ნუ ხა პირიქით არის. გავი, ასწორებს და ესე გაგრძელდება რა. შემდეგ წელს უკვე FIFA 24 აღარ ერქმევა, ერქმევა უკვე EA Sports FC რაღაცა, შეიძლება 24 მიაწერო, FIFA აღარ ერქმევა. კიდევ ერთხელ გეტყვით, როგორც
FIFA 23-ის ბოლო TOTY სტრიმი იყო რა. Ხოდა შემდეგში როგორ იქნება? Ну, ალბათ eSports FC24-ის TOTY Pack Opening იქნება. Შემდეგშიც ესე ტრადიციას შევინარჩუნებთ. Ну, რა თქმა უნდა, შევეცდები რომ ისეთი კიდე ძალიან მაგარი სტუმარი მოვიყვანოთ, ну ეფირს ვერ წარმოვიდგენდი რომ რავი საქართველოსში ნახავდი და ჩემ სტრიმზე იქნებოდა. Რავი ემოციებში ვარ და ძალიან მიხარია. Და რა ვიცი რა, დაიდება ყველაფერი კალათბურთის მოყვარულებო, კალათბურთის დაიდება ბევრი წერტ. აუ, რატო აღარდეფო, დაიდება. უბრალოდ ფოკუსირებული და მთელი აქცენტით ვიყავი ამ არასწორ პაკებზე რა. არ დააგდო, რა გავაკეთო, არ დაფასდა შრომა. ვიწვალე, რაც გამიწვე, ეგ არის რომ ვიწვალე. დრო დავკარგე 4 საათი 5 საათი მოდი აბა 2 პაკიც 5 პაკიც მიამატე 5 10 პაკი მიამატე გამომწერების ხათრით და აი როგორ ვიყავი კი აუ نيكოლოს წალი დაიძინე თორე ვეღარ ხაჩა ეგრე ვიყავი მაგრამ აჰა ჩემი ფეხები არაფერი არ დაან მოკლედ ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენ ვინ შემოხვედით გუშინ ვინც იყავით ჩვენთან სტრიმზე დღეს უღრმესი მადლობა ვინც დაალაიქა ვინც გამოიწერა არხი ვინც გააზიარა ვინც დაადონატა მაგრამ მიყვარხართ ვამაყობ. Ну, ამ დღეებში უკვე ავედით 37-ზე, ეხა უკვე მალე 38000 ავალთ, მალე 40-ზე, 50-ზე და ისე შეუბეროთ, რომ მე თქვენთან ვარ და ვცდილობ და წამოვიწყე ეხლა ვლოგების გადაღება, ну, რა თქმა უნდა, კაი ლოკაციებზე რო ვიქნები, იქ კალათბურთი, იქ პესი, იქ ის ჩელენჯი, რამე რომე თემა, რა ხო ხდებით და შეუბეროთ რა. კოცნით, მიყვარხართ და რა ვიცი. გაიზგულები თქვენ და აუცილებლად შემდეგ კვირიდან უკვე წამოვა ნენელა ვიდეოები რა. კარგად და რავი, არა უშობს, არ დააგდო, ნუ დააგდო. ამის დედაც ვატირე. ტკბილი ძილი და წარმატებები. კარგად აბა. ჰუ.